კორშიკვანაკის დასახლებაში ბუხაიძის ქუჩის მცხოვრებლების ნაწილს წყალმომარაგების კომპანიასთან პრეტენზიები აქვთ. ადგილობრივების თქმით, ქუჩაზე სასმელი წყლის სისტემა შესაკეთებელი არის, გამოც წყალი იღბრება და კომპანია დავალიანების გადახდას მათ აკისრებს. დავალიანების გადახდელობის გამო კი სასმელი წყლის მიწოდება უკვე შეუწყდა რამოდენიმე ოჯახს. მოსახლეობის თქმით, პრობლემების მოსაგვარებლად წყალმომარაგების კომპანიას წერილობით რამდენჯერმე მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. ბუხაიძის ქუჩის მცხოვრებლების პრობლემებს ადგილზე გაიცნო ვერხვები კვერნაკის მაჟორიტარი დეპუტატი თამარ თედლიაშვილი. მან წყალმომარაგების კომპანიას მოსახლეობისათვის დავალიანების ჩამოწერა მოსთხოვა და გორის მერ ზურაბ ჯირკველიშვილს წყალმომარაგების კომპანიასთან შუამდგომლობისაკენ მოუწოდა. პრობლემა ის ერთად თავიდანვე როცა ეს მოხდა, თვითონ ტეხოვი იყო მოსული, შოთოლმენმაცა ნახა, რომ გაბსნარი იყო მილი და წყალი მადენი იყო მიწაში. ნახა თვითონ მეორე კვირა მოვიდა, მეორე კვირას უკვე მრიცხველი იყო დაზიანებული, მრიცხველი და როგორც ფანტანი ესე მოდიოდა წყალი. მიუხედავად ამისა ორჯერ განცხადება შევიტანეთ, მაგრამ რეაგირება არ ქონდა, გონდა რომ ჩამომაწერდნენ. ვარ ერთი სული, მე ყოველთვე ვიხდით ჩემ გადასახადს, ყოველთვიურად შემართ ახლა და მე 400 ახლა ამ ჩემპიონსით ნამდვილად ვერ გადავიხდი. 425 ლარი ვარ, 440 ლარამდე არის გადახდა. ამას ვითხეს 100 ლარი ახლა გადაიხადე და ნორჩად გაგინაწილებს და ამის საშუალება არ მაქვს, მე მთი პესიაზე ვარ. ძირითადი პრობლემა ის არის, ჩვენი უბნის, რომ წყალი მოდის გრაფიკით, ყოველთვიური გადასახადი არის იმაზე მეტი, ვიდრე შეიძლება ოჯახმა დაწეროს, ლოგიკურად რომ ვიმსჯელოთ ამაზე. და მთავარი პრობლემა რაც არის, ეს მოვიდა ერთ თვეში უზარმაზარი გადასახადი 400 ლარამდე დაახლოებით და ყოველთვიურად, რა თქმა უნდა, იხდის ოჯახი, მაგრამ არაკლდება ამ თანხას, ძირითად თანხას გადახდილი თანხა არაკლდება, მუდმივად არის ერთი და იგივე დავალიანება. რიცხვლები პირდაპირ დააყენეს ბინების წინ. აღმოჩნდა მე რამდენიმე დღეში, რომ წყალმა დაიწყო ქუჩაში დენა და დაჭაობდა ეს ქუჩა მთლიანად და აღმოჩნდა, რომ დააზიანეს ცენტრალური მილი, რომელიც გამოჩნდა აქ ამ ეტაპზე. მოვიდნენ მერე და ამ მილის გამოცვლა დაიწყეს. გამოცვალეს ეს ცენტრალური მილი, მაგრამ გავიდა რამდენი ერთი თვე და ერთი თვის მერე მოსახლეობას მიუვიდა 400-500 ლარი გადასახადი. ერთ თვეში ერთსულიან ორსულიან ოჯახებზე მაქვს ლაპარაკი. თანხა დაგროვილი ამ ადამიანებმა არ უნდა გადაიხადონ, ვინაიდან ეს მათი ბრალეულობით არ მომხდარა, ეს მოხდა იმ კომპანიის ბრალეულობით, რომელმაც არიზონა იმაზე, რომ გამართული ყოფილიყო სისტემა და ისე დააყენა მრიცხველები. ამიტომ მე ალბათ მერ ვთქვა შუამდგომლობას წყალმომარაგების კომპანიის წინაშე, რომ ამ ადამიანებს აგუდგეთ სასწრაფო ვითარებაში წყლის მიწოდება და შემდეგ აი ეს ხარვეზი გასწორდეს და ადამიანებს ჩამოეწეროთ ის გრძელი გადასახადი.